იყოს თქვენ ყოველთან. ჩვენ დღესასწაულობთ დღეს უდიდეს დღესასწაულს, უფლის დიდების შესვლას იერუსალიმში. ეს არის განსაკუთრებული დღესასწაული. დღე, როდესაც მთელი ისრაელი ეგებებოდა იესო ქრისტეს როგორც მესიას, როგორც მარცხოვარს და გალობდნენ ოსანა, დიდება მაღალთაში და ღმერთსა, ურთხეულარს მომავალი სახელით აღკრისტეს. და ჩვენ ასეთივე გალობით ვეგებებით მას, გალობთ და ვეგებებით და ვთხოვთ, რომ ისე როგორც შევიდა ის იერუსალიმში, ისე შემოსულიყო თითოეული ჩვენთაგანის ოჯახში, შემოსულიყო თითოეული ჩვენთაგანის გულში, რაც ყველაზე მთავარია, და ჩვენს გულებში შემოედანოს სიყვარული, შემოედანოს სიხარული, შემოედანოს მშვიდობა, შემოედანოს ჯანმრთელობა თითოეული ჩვენთაგანისა, კეთილდღეობა თითოეული ჩვენთაგანისა. და მე მინდა გითხრათ, რომ თუკი ჩვენს გულში იქნება უფალი, თუკი ჩვენს გულში დაივალებს უფალი, მაშინ ყოველთვის იქნება ჩვენს გულში სიხარული, ყოველთვის იქნება სიყვარული, ურთიერთდაც გაფრთხილება, ურთიერთმანეთზე ზრუნვა, და ეს ყველაფერი ყოველთვის იქნება ჩვენთან. და მე შევთხო უფალს, რომ უფალმა მოგვანიჭოს თითოეულ ჩვენთაგანს. დღეს განსაცდელია მთელ მსოფლიოში, განსაცდელია ჩვენს ქვეყანაში, განსაცდელია ჩვენს ქალაქში, თითოეულ ჩვენთაგანში. მე ყოველთვის ვამბობ და დღესაც გიმეორებ, რომ ჩვენ არ უნდა გვეგონოს, რომ ყველას შეეხება, ყველასთან მივა ეს განსაცდელი და ჩვენთან არ მოვა. თუ არ ვიქნებით ყურადღებით, თუ არ გაუგრძელებით ერთმანეთს, აუცილებლად მოვა ეს განსაცდელი ჩვენ. რა თქმა უნდა, ღვთის დაშვებით არის ეს ყოველივე, ღვთის დაშვების გარეშე არაფერი არ ხდება და არცერთი თმის ღერი არ ვარდება ადამიანისაგან, მაგრამ ამავე დროს ჩვენ თუ არ ვიქნებით ყურადღებიანები, ჩვენ თუ არ გოუფრთხილდებით ერთმანეთს ამის გულისთვის დაგვშის მე. ჩვენ ხშირად მხოლოდ და მხოლოდ ის გვინდა, რომ შევისრულოთ ის, რა ჩვენ გვწადია, მაგრამ ესე არ არის, ესე არ შეიძლება. ჩვენ უნდა უფრო მეტად ყურადღებიანები ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და ვიზრუნოთ ერთმანეთს. მე შევთხოვ უფალს, რომ თითოეულ ჩვენთაგანს მოგვცეს ამისი ძალა, რომ გავუფრთხილდეთ ერთმანეთს და ვიზრუნოთ ერთმანეთს. ჩვენ წინგველოდება ეხლა ყველაზე რთული კვირა, ყველაზე მძიმე კვირა, ნების კვირა. და მე შევთხოვ უფალს, რომ ღირსეულად გავატაროთ ეს ნების კვირა. ღირსეულად ვიზრუნოთ საკუთარ სულებზე და ვიზრუნოთ ჩვენს გვერდით მყოფ ადამიანებზე. ეს არის ძალიან მთავარი. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ყველაზე მთავარი არის ის, რომ ღმერთი იყოს ჩვენთან. მაგრამ ღმერთი იქნება ჩვენთან მაშინ, როდესაც ჩვენ ვზრუნავ ჩვენს გარშემო მყოფ ადამიანებზე. პირდაპირ ამბობს უფალი, როდესაც საშინელი განკითხვის სცენას ხვდება თავის მოწაფეებთან, რომ ვინც იზრუნა თავის გვერდით მყოფ ადამიანზე, ვინც მოიკითხა, ვინც გაუწმინდა, ვინც მოეფერა, ის ადამიანები დადგებიან მის მარჯვნივ, ხოლო ისინი, ვინც არ მოიკითხა თავის გვერდით მყოფი ადამიანი თავისი მოყვასი, ისინი დადგებიან მარცხენ. ამიტომ ვიზრუნოთ ერთმანეთზე და უფალი შეგვეწევა, უფალი დაგვეხმარება. დღევანდელ დღეს ისე როგორც არასოდეს გჭირდება ჩვენ უფლის დახმარება. რა თქმა უნდა, ჩვენ რაც არ უნდა ბევრი ვეცადოთ, თუკი ღმერთი არ შეგვეწევა, ვერაფერს ვერ გავხდებით ამ განსაცდელის წინაშე. ამიტომ ღმერთი უნდა შეგვეწიოს, უნდა ვთხოვოთ ღმერთს, უნდა მთელი გულით და სულით ვთხოვოთ ღმერთს, რომ შეგვეწიოს უფალი ამ განსაცდელის შანსს და დაიცვას ჩვენი ხალხი, დაიცვას ჩვენი ქვეყანა და დაიცვას ერთმანეთი. მე კიდევ ერთხელ გილოცავ დღევანდელ დღეს ღმერთმა დაგლოცრო, ღმერთმა გაგახარო, გაგაძლიერო და ბიჭოური თქვენთაგანის გულში და ოჯახში შემოსულიყოს უფალი დიდებით და ჩვენ დავხვედროთ მას ოსანას გალობით. ღმერთმა დაგლოცროთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. ამინ.